საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კვლავ საღამო მოვიდა, კვლავ ზაფხულია, ჰეი, თავის სტიქიაშია და ჩვენთანაც რაღა თქმა უნდა ყოველ საღამო სტიქია იმისა, რომ თქვენ ბევრი ფულები მოიგოთ ლოტო 595 ოქროს ბურთის ყოველ საღამოს ონლაინ გათამაშებაში. სანამ დავიწყებთ გათამაშებას, მინდა გითხრათ, რომ მეგობრებო, დღეს, ასე რომ ვთქვათ, ელექტრონული კალკულატორის დაბადების დღე, ანუ იმ კალკულატორის, რომელიც ჩვენ ჩემს ბავშვობაშიც კალკულატორებად გამოდიოდა და ახლაც პრინციპში გამოდის, მაგრამ მეტნაკლებად და იმ კალკულატორის, რომელიც თქვენ სმარტფონში გაქვთ, აი იმის დიდი ბაბუის დაბადების დღე 1944 წელს მეგობრებო, კომპანია IBM-მა შექმნა პირველი ელექტრონული კალკულატორი და სახელიც კი დაარქვა Harvard Mark 1 ერქვა პირველ კალკულატორს და ესე იგი რაღაცნაირად ერე ბეჭდავდნენ, აბა ეს რამდენია, ეს პლუსი, მინუსი და ასე შემდეგ. მოკლედ კალკულატორის დაბადების დღეა და კალკულატორი აუცილებლად საჭიროა, იმიტომ რომ ახლა წავა რიცხვების ცვენა. ლოტო 535 ოქროს ბურთის 2482 ტირაჟი უნდა დავიწყოთ, ჯეკპოტი 161 000 ლარზე მეტია და მეორე კატეგორია 39000 ლარს ასცდა და მიიწევს 40 000 ლარისკენ, თუ რა თქმა უნდა დღეს არ გათამაშდა ან ერთი ან მეორე, მე გამიხარდება რომ რომელიმე გათამაშდეს, აბა დავიწყეთ 3 2 1 ხო, აბა რას ვიზავთ ხუთშაბათს საღამოს ლოტოტრონ? ჩვენ ძალიან გაგვიხარდება ერთად რომ ვუთხრათ, რომ ნუ იმას შვები, შეგიძლია პირველივე ოქროს ბურთი ამოაგდო, ძალიან გაგვიხარდება, ან იმ ხუთ რიცხვში რომელიმეში, ხუთ ბურთში რომელიმეში ჩასვამ არც მანდ იქნები ცუდი ბიჭი ნამდვილად. მოკლედ პირველი შეტაკება მოიგო 12-მა? კი ბატონო, 12 არის პირველი ბურთი, 2482 ტირაჟი გაიხსნა და ის გახსნა 12-მა. მეორე ბურთი. მეორე ბურთი 30 უნდა იყოს. დიახ, 30-ია მეორე ბურთი, 30-მაც დაისაკუთრა ადგილის კომბინაციაში 2482 ტირაჟის და ახლა მესამე ბურთს ველოდებით, აბა ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი, ოქროს ბურთი. აი, მაგის მერე როა ოქროს ბურთი, აი ეს გვინდა ახლა. ხოლო მანამდე 35-ს უნდა დავსჯერდეთ მეგობრებო და 35 არის მესამე ბურთად ჩვენთან. აბა იქნებ ოქროს ბურთი მეოთხე ბურთად მაინც ამოაგოროს. ქარის სიმშვიდე მანიშნებელია იმისა, რომ მეოთხე ბურთი ჩამოგორდა და ის გახლავთ 20-იანი. 20 გვაქვს დღეს და აბა ახლა ვნახოთ როგორ დავასრულებთ. მალევე მოიგო და 25. 25 არის ბოლო ბურთი 2482 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია ხომ ვიცით მეგობრებო, მაგრამ რას ვაკეთებთ ხოლმე? დიახ, ვიმეორებ, წავიდა აბა. 12, 30, 35, 20 და 25. 12, 30, 35, 20 და 25. ჰეი! მოკლედ დღეს ჯეკპოტი არ იქნება, იმიტომ რომ ბოდიში ოქროს ბურთი არ არის, მაგრამ იქნებ მეორე კატეგორია, ჰა? მოკლედ შედეგებამდე რაღა თქმა უნდა, დიახ, ჩვენი მეგობარი და აი ასეთი საიტი loto.gr გელოდებათ მეგობრებო, ხვალ ორი ლოტოს დღე არის, 6:42-ის გათამაშება გელოდებათ ხვალ რუსთავი 2-ის ეთერში და ნახევარ მილიონზე მეტი ჯეკპოტით და 200 000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. ჩვენთან 654 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და 978 ლარი. ვაუ! ყოჩა, ყოჩა, კაი ამბავი ყოფილა დღეს იმ ერთი თქვენთაგანისთვის. მოკლედ ასეთი ამბავი იყო დღეს. მე რამოდენიმე დღით გემშვიდობები და უკვე იქით კვირას შევხვდებით. აბა, ყველას მოგება.